უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით რუსეთმა ჩრდილოეთ კორეისგან დამატებითი ბალისტიკური რაკეტები მიიღო. უკრაინის პრეზიდენტის ინფორმაციითვე მოსკოვი ჩრდილოეთ კორეელი სამხედრო კონტინგენტის მიღებას აპირებს, რომელსაც შემდგომ უკრაინის წინააღმდეგ ომში გამოიყენებს. ეს რუსეთის ისტორიაში პირველი შემთხვევაა, როდესაც მათი სტრატეგიული ზურგი დაცული აღარ არის. პირველადაა, რომ მათ ჩრდილოეთ კორეიდან მიღებული დახმარების გარეშე ომის წარმოება აღარ შეუძლიათ. ახლა ისინი საკუთარ ტერიტორიაზე ჩრდილოეთ კორეის დამატებითი კონტინგენტის განთავსებისთვის ემზადებიან. წარმოიდგინეთ, მათ დამატებითი ბალისტიკური რაკეტები ჩრდილოეთ კორეისგან მიიღეს. აქ უკრაინაში ან ევროპაში რაც უფრო მეტი ჩრდილოეთ კორეული დარტყმა იქნება, რაც უფრო მეტად გამოიყენებენ მათ რაკეტებსა და ჯარისკაცებს, მომავალში მით უფრო გაიზრდება საფრთხეები იაპონიისთვის, კორეის რესპუბლიკისთვის, ფილიპინებისა და რეგიონის სხვა ქვეყნებისთვის. უკრაინის პრეზიდენტის განცხადებით რუსეთზე როგორც ეკონომიკური, ისე სამხედრო ზეწოლა უნდა გაძლიერდეს. უკრაინა კი სამხედრო იერიშების მიტანას გააგრძელებს, რომ რუსეთი იძულებული გახდეს ჩაერთოს სამშვიდობო მოლაპარაკებებში. იქნება უფრო მეტი უკრაინული შეტევა, რამაც რუსეთსა და რუსებს უნდა დაანახოს, რომ მშვიდობა აუცილებელია. ჩვენ გვაქვს რუსეთის შიდა გამოკითხვების მონაცემები, რომლებიც აჩვენებს, რომ იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომელთაც ამ ომის დასრულება სურთ. ეს კიდევ უფრო აშკარა უნდა გახდეს, რომ აგრესორ სახელმწიფოში პუტინმა, მისმა ადმინისტრაციამ, FSB-ს ხელქვეითებმა და ყველა სხვამ თანაბრად კარგად გაიგონ, რომ მშვიდობა ერთადერთი გამოსავალია. უკრაინის დაზვერვის მონაცემებით რუსეთი ჩრდილოეთ კორეის 90-მდე სამხედროსა და 112-მდე სარაკეტო ბრიგადის განთავსებას ვორონეჟის რეგიონში გეგმავდა. რუსეთსა და ჩრდილოეთ კორეას შორის სამხედრო ურთიერთობები 2024 წლის შემდეგ კიდევ უფრო გაღრმავდა, როდესაც ორი ქვეყნის ლიდერებმა ვლადიმერ პუტინმა და კიმ ჩენ ინმა ყოვლისმომცველი სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებას მოაწერეს ხელი. მას შემდეგ ჩრდილოეთი კორეა რუსეთს იარაღსა და საბრძოლო მასალებს აწვდის. უკრაინაში რუსეთის ომში, კერძოდ კი კურსკის ოლქში 14,000-ზე მეტი ჩრდილოეთ კორეელი სამხედრო იყო ჩართული. უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ასევე გამოთქვა ვარაუდი, რომ ფხენიანი რუსეთში დამატებით 30,000 ჯარისკაცის გასაგზავნად ემზადება.